მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებელო, ეთერშია გადაცემა მხოლოდ ქალებისთვის. მე მიკი საჯაია ვარ და ჩვენთან იმყოფება გადაცემის თანაავტორი ქალბატონი ლიკა გრიგორია, სამშობიერო იმედის კლინიკის მია გინეკოლოგი. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ თქვენ ხართ ასეთი აქტიურები. ჩვენს გადაცემის გვერდზე შემოვიდა მრავალი შეკითხვები და ვინაიდან და რადგანაც ქალბატონ ლიკა ეს შეკითხვები ძირითადად ეხება უშვილობის თემას, და როგორც ჩანს, ეს საკითხი საკმაოდ პრობლემატური და აქტუალურია დღევანდელ ახალგაზრდა გოგონებში, ამიტომ ჩვენი გადაცემის თემა მოდით იყოს უშვილობა. ჩვენ პირველ რიგში ვისაუბრებთ უშვილობის გამომწვევ მიზეზებზე და შემდგომში გავცემთ თქვენ შეკითხვებს პასუხს, რომელიც არის საკმაოდ მრავალი და შევეცდებით გავცეთ ყველა პასუხი, თუმცა თუ ვერ მოვასწრებთ თქვენ შეკითხვებს პასუხის გადაცემას, მოდით მოგიხდით წინასწარ და შემდგომ გადაცემაში გავაგრძელებთ ამ თემას. ვინაიდან და რადგანაც ეს თემა ძალიან დიდია, ქალბატონ ლიკა. დავიწყოთ საუბარი უშვილობის თემაზე და მოდით პირველ რიგში უთხრათ ჩვენს ახალგაზრდებს სქესობრივი ცხოვრების დაწყებიდან და გათხოვებიდან და ოჯახებიდან რამდენი თვე, რამდენი წელიწადი არ ითვლება ორსულობის, თქვათ, არ ქონა და შვილის არ ყოლა უშვილობად. დიახ, ნუ მე მოგახსენებ ზოგადად რა არის ეს იგი უშვილობა. უშვილობა ეს გახლავთ, როდესაც არ ხდება ნაყოფის განაყოფიერება და განვითარება საშუალო ზრუნვაში ორსულობის. უშვილობის პრობლემა დღესდღეობით, როგორც აი იმ შეკითხვებიდან გამომდინარეობს, ძალიან აქტუალური არის. და რას ნიშნავს უშვილობა? უშვილობა ნიშნავს იმას, რომ სქესობრივი აქტიური სქესობრივი კონტაქტის დაწყებიდან, თქვათ, ერთი წლის განმავლობაში განაყოფიერება ვერ მოხდება. ასეთ შემთხვევაში ამას უკვე ადრე ორი წელიწადი ითვლებოდა, ეხლა ითვლება, რომ არის ერთი წელიწადი. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ დაქორწინებიდან, შეუღლებიდან ან პარტნიორობიდან, ასე რომ ვთქვათ, დღეს უკვე ეს ტერმინი შემოვიდა, იმიტომ რომ ესენი არიან პარტნიორობის ურთიერთობიდან, უკვე განგაშის სიგნალი ირთვება უკვე 2 თვეზე, 3 თვეზე, 6 თვეზე. ჩვენ მაგათად ექიმები ვთქვათ, ვეუბნებით, რომ შეიძლება ერთი წელიწადი მოცდა, მაგრამ ნუ 6 თვიდან უკვე ხდება ფაქტიურად უკვე გამოკვლევების ჩატარება და დაკვალიანება პაციენტის, თუ რა კვლევები უნდა ჩავატაროთ და რა გზას უნდა დავადგეთ, რა არის მიზეზი ამ უშვილობის. დღესდღეობით უშვილობის მიზეზი არის, ძირითადი მიზეზი რა არის? ძირითადი მიზეზები, ფაქტიურად ყველა მიზეზი, რომელიც უშვილობასთან არის დაკავშირებული, არის ყველა ძირეული არის. მე მინდა გითხრათ, რომ უშვილობის მიზეზი არის ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან ბევრი. ამიტომ გამოკვლევის მეთოდებით და გამოკვლევებით არის მრავალფეროვანი. ძირითადად, როდესაც მოდის უშვილო წყვილი, ჩვენი ერთ-ერთი მიზანია, რომ შევაგროვოთ ანამნეზური მონაცემები, ანუ ვთქვათ, ქალის მხრიდან და მამაკაცის მხრიდან. თუ ესე იგი მამაკაცის შემთხვევაში გამოკვლევების ჩატარება, როგორც მოგხსენებათ, არის უფრო მარტივი და ეს არის სპერმის ანალიზის ჩაბარება. აი თქვენ შეკითხვებში არის ეს შეკითხვები, რომ როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. როდესაც მოდის უშვილო წყვილი, რა თქმა უნდა, ანამნეზს ვაგროვებთ, თუ რამდენი ხანია მათ აქვთ სქესობრივი კონტაქტი და თუ ერთხელ მაინც იყო ორსულობა თუ არ იყო. თუ საერთოდ არ იყო ორსულობა, რა თქმა უნდა, აქ შეკითხვა ისმება, რომ არ შეიძლება მხოლოდ ქალის პრობლემა იყოს, რა თქმა უნდა, მხოლოდ ქალის პრობლემით ვერ შემოვისაზღვრებით. ამიტომ აუცილებელი არის, რომ დადგინდეს მამაკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამ შემთხვევაში ვაკეთებთ სპერმის ანალიზს. ანუ როგორ ქალი შეიძლება იყოს უშვილო, ასე მამაკაცი. დღეს მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ ცხოვრებაში ძალიან ბევრი შეხება გვაქვს უშვილო წყვილებთან და პარტნიორებთან, უშვილოებთან და ძირითადად ხოლმე აღმოჩნდება, რომ უკვე ისე გაიზარდა მამაკაცის უშვილობა დაახლოებით, მე მინდა გითხრათ, რომ 75-80%-ამდე აღწევს. ადრე არ ვიცი, არ ხდებოდა ესეთი გამოკვლევების ჩატარება, არ ხდებოდა ალბათ ისე ჩაღმავება საკითხის და ძირითადად მიაშდათ, რომ უშვილოები იყვნენ მხოლოდ ქალები. და მხოლოდ რამოდენიმე პროცენტი, აი 30% მიაკუთვნებდნენ, რომ იყვნენ მამაკაცები უშვილოები. მაგრამ დღეს ისე გაიზარდა, რომ ეს მენტალიტეტი სამბრალიც იყო. დიახ, არ იტარებდნენ კვლევებს მამაკაცები, დიახ, არ იტარებდნენ ელემენტალურად კვლევებს. და ეხლა დღეს იმდენად უკვე ჩამოყალიბდა მათი მენტალიტეტი, ისე გაიზარდა, იმდენად ინფორმირებული არის ეს ყველაფერი, რომ იტარებენ უკვე ამ კვლევებს და აღმოჩნდა, რომ თითქმის უკვე 75-დან 80%-ამდე უკვე არის მამაკაცები.
დიახ, როდესაც მოდით ახლა ისე დავყოთ თემა. როდესაც თქვათ უშვილობა არის ქალის ბრალი. ძირითადად რა მიზეზები არის უშვილობის გამომწვევი ქალის შემთხვევაში? ისე იცით რა შეიძლება საქმე. აი ეს ძალიან კონკრეტიკა ძალიან ძნელია ჩამოყალიბება მიზეზები. აი 11 პროცესები, დიახ. ძირითადად გადატანილი 11 დაავადებები ქალის ექსტრაგენიტალური პათოლოგია იქნება თუ გენიტალური პათოლოგია იქნება. ყველა ინფექციური დაავადება შეიძლება ჩავთვალოთ რომ არის მიზეზი ამ უშვილობის. ჰორმონალური ხასიათის დარღვევები, რომელიც არის წარმოშობილი ცენტრალური ნერვული სისტემის იქნება ეს თუ თქვათ ცენტრალური ნერვული სისტემაში მოისვლა თავის ტვინი, დიახ ეს ფარისებული ჯირკვალი, ეს თირკმაზე და ჯირკვალი საკუთარი ყველა რგოლში, დიახ აი ჰორმონალური ჯაჭვის ყველა რგოლში შეიძლება რომელიღაც ერთ-ერთი რგოლის მიზეზი გახდეს უშვილობა, იმიტომ რომ დარღვევები წარმოვიდეს ჰორმონალური. ვირუსული პათოლოგიები, დიახ, ვირუსული პათოლოგიები დღესდღეობით უკვე ითვლება რომ შეიძლება გახდეს მიზეზი. თუმცა ვირუსული პათოლოგიებზე უფრო მიუთითებენ რომ ის განაყოფიერებას არ ეწინააღმდეგება, ის მხოლოდ და მხოლოდ ეწინააღმდეგება ნაყოფის განვითარებას, ასე ჯამთელი ნაყოფის განვითარებას, მაგრამ დღესდღეობით უკვე ითვლება რომ ვირუსების წარმოადგენენ ერთ-ერთ მიზეზს, წარმოადგენენ უშვილობის ერთ-ერთ მიზეზს წარმოადგენენ. მამაკაცის შემთხვევაშიც ასევე მე მიდაგიხათ რომ გადატანილი ინფექციური დაავადებები რომ მამაკაც რომელიც აი მაგალითად რომ უთხრათ ჩვენ საზოგადოებას მაგალითად რა ინფექციური დაავადება შეიძლება გახდეს მათი უშვილობის მიზეზი. ეს არის სტაფილოკოკური სტრეპტოკოკური ინფექციები. დიახ, ანთებითი დაავადებები. დიახ, პათოგენური თქვა ნებისმიერი ინფექცია, თქვა ბ ჰეპატიტი, ც ჰეპატიტი შეიძლება. კი, როგორ არა, დიახ, მიზეზი შეიძლება გახდეს, იმიტომ რომ ეს არის ზოგადად ნივთიერებათა ცვლის დარღვევის პრობლემა ორგანიზმში, როდესაც არის ხოლმე, აი ეს მაშინაც არის ხოლმე ეს უშვილობის მიზეზი, მამაკაცის მხრიდან და ქალის მხრიდან, დიახ. მოუწესრიგებელი ცხოვრების პირობები მაგალითად. ცხოვრების წესი, ალკოჰოლის მიღება, ახლა ნარკოტიკული საშუალებების მიღება, ესენი წარმოადგენენ რა თქმა უნდა უშვილობის მიზეზი შეიძლება გახდეს. ახლა მე არ ვიმე დაკონკრეტდები რამდენ პროცენტში ხდება ეს, მაგრამ ეს ყველა ეს მიზეზები რა თქმა უნდა გარკვეულწილად მოქმედებს იმპოტენციაზე და შესაბამისად ღია ამ უშვილობაზე. ლოგიკა იმ დასკვნამდე რომ ვინაიდან რადგანაც დღეისათვის უშვილობა საკმაოდ აქტუალური პრობლემა გახდა, აი მამაკაცების ამ დამო კიდებულებამ საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ, ანუ ნარკოტიკების მოხმარება, მარასტის ჯანსაცმელი, აღარ გამოიწვია ეს ყველაფერი. კი, რა თქმა უნდა, მამაკაცები და დიახ, იმიტომ რომ ისინი არ მისდევენ ჯანსაღ ცხოვრების წესს, არ მისდევენ თქვათ სპორტს, არ მისდევენ გადართულები არიან თქვათ მოხემულ ცხოვრებას მისდევენ და აი ესე აქედან გამომდინარე დიახ, ალკოგოლიც რა თქმა უნდა გადაჭარბებული რა თქმა უნდა დოზირება, ალკოგოლის ნარკოტიკული საშუალებების მიღება, ესენი ყველაფერი მოქმედებენ აბსოლუტურად და იწვევენ უშვილობას. ანთებითი დაავადებები უკვე გარკვეულწილად თითქოს და ადრე იყო პირველად ყოველთვის ამოდით ანთებით დაავადებებს, მაგრამ ახლა მე მიდაგიხართ რომ ანთებით დაავადებებთან გათანაბრდა თითქოს ეს მდგომარეობა. დიახ. მოდით მაშინ ვიციოთ ჩვენს წყვილებს. აი მაგალითად ინფექციური დაავადებები, რომლებიც მათ აქვთ, თქვათ, აუცილებელი არის რომ სპეციალისტის მიერ იყოს დიაგნოზი დასმული და სპეციალისტის მიერ იყოს ნამკურნალები. იმიტომ რომ მე მიდაგიხართ რომ თვითკურნალობას ეწევიან და აქედან გამომდინარე ანტიბიოტიკებით არის არასწორად ჩატარებული მკურნალობის შედეგად არ არის ბოლომდე აღკვეთილი ეს ინფექციური დაავადებები და ისინი თავის გასაფუჭებელს აფუჭებენ, ასე რომ ვთქვათ, და მოქმედებენ სპერმატოგენეზის პროცესზე და არის მაგალითად შემთხვევები და გითხრათ რომ იმდენად მოქმედებენ რომ შეიძლება რომ სპერმატოზოიდების რაოდენობა კატასტროფულად მცირე იყოს იაპურაჭი. აი მაგალითად შირი შეკითხვები არის ხოლმე აი თქვენთან შეკითხვები რომ ეცება შემოვიდა, მაგალითად აი რა მაგალითად რამდენი უნდა იყოს თქვათ განაყოფიერების უნარიან თქვათ იაპულაში სპერმატოზოიდების რაოდენობა. მე მიდაგვითხათ რომ ეს უნდა იყოს დაახლოებით 90-დან 120 მილიონამდე 1 მილ იაპულაში. და როდესაც დიახ სიტყვა დიახ და აღმოჩნდება როდესაც არის 3-6 მილიონი, რა თქმა უნდა ეს არ არის განაყოფიერების 3-6 მილიონი. დიახ. უნდა იყოს 90-დან 120 მილიონამდე უნდა იყოს ერთ ეაკულაში. იმისათვის რომ მოხდეს განაყოფიერება რომ მოხდეს და მე მიდაგითხათ რომ ეს არის ჩაკოდირებული კოდია ჩადებული იმისათვის რომ სპერმატოზოიდების რაოდენობა საჭირო რამდენი, იმიტომ რომ ის რომელიც ჯანსაღია და ის რომელიც თქვა სიცოცხლის უნარიანია, ის უკვე მიაღწიოს დანიშნულების ადგილამდე და იმ ჯამთელმა
და ჯანსაღმა სპერმატოზოიდმა მოახდინოს განაყოფიერება. აი ეს არის ბუნებრივი შერჩევა, რომელიც არის ჩადებული ჩვენ. და მგონი ჩვენმა ქალბატონებმა ამ შემთხვევაში აუცილებლად ეს გადაცემა საკუთარ სქესობრივ პარტნიორებს მეუღლებს უნდა აყურებინონ და მოასმენინონ რა საუბრის ქალბატონიკა. მეტად რადგან როგორც ჩანს საკმაოდ მაღალია პროცენტი მამაკაცების უშუალობის და ძირითადად ეს თემა თქვენს მეუღლესაც ეხება. აი ძალიან ესეც თუ უგნებავთ კიდევ უფრო დაწულებით შეგვიძლიათ გავშიფროთ ეს მაგალითად სულ შეკითხები ან თხოვნები სპერმის ანალიზის შემდგომ მარტო რაოდენობა არ განსაზღვრავს მე მედა გითხრათ. იქ უნდა განსაზღვროს რა თქმა უნდა ცოცხალი სპერმატოზოიდების რაოდენობა, მტარი სპერმატოზოიდების რაოდენობა, მოძრავი სპერმატოზოიდების რაოდენობა. შეიძლება უძრავი იყოს, შეიძლება ადგილობრივად მოძრავი, იმიტომ რომ სპერმატოზოიდს უნდა ქონდეს მოძრავი. შეიძლება იყოს დეფორმირებული სპერმატოზოიდები, მაგალითად იყოს თქვათ კუდის დეფორმაცია, თავის დეფორმაცია, ყელის დეფორმაცია. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ცოცხალ სპერმატოზოიდებში, რამდენი არის ჯანმრთელი და ჯანსაღი. ამიტომ ყველაფერს ახლა ძალიან დაწვრილებით შეკითხები რომ შემოდის ხოლმე, მე ჩვენც ასე ვუხსნით პაციენტებს, რომ ყველა მარტო ის კი არის რაოდენობა, არამედ გააჩნია ჯანმრთელი იქიდან რამდენი არის კიდევ სპერმატოზოიდები. დიახ. ეხლა რა შეეხება ქალის მიზეზებს? დიახ, ქალის მიზეზებია, ჩვენ ზოგადად ბევრჯერ ვილაპარაკეთ, ჩვენ წინა გადაცემებში ვილაპარაკეთ პროფეს ანთებითი დაავადებები, რომელიც იწვევს როგორც აღნიშნეთ ქალის ორგანიზმში უშვილობის ერთ-ერთი მიზეზი არის გახლავთ რომ ინფექციური პროცესები რატო? აი უშვილობის მიზეზი რა შეიძლება გახდეს? კვერცხსავალ მილებში გადასული ანთებითი პროცესები, რომლებიც იწვევენ კვერცხსავალი მილების შემდგომ გაუვალობას და ასეთი. ანუ რა ნაწიბურები წარმოიქმნება? ანთებითი პროცესის შემდეგ აი კვერცხსავალი მილებში წარმოიქმნება ანთებადი შვარტები, ნაწიბურები, რომლებიც შემდეგ გაუვალხდიან სპერმატოზოიდებს. ანუ ვერ ახდეს და დანიშნულების ადგილამდე სპერმატოზოიდები ვერ ახდეს და ახლა ვერ ხდება განაყოფიერება და ამიტომ ვუთ რომ ანთებითი დაავადებები სახიფა თუ არის იმისათვის რომ აქვს ისეთი შემთხვევები, როდესაც ახალგათხოვილი გოგონა მაგათათ ასეთი ანთებითი დაავადებს და პირველივე ორსულობაზე აღმოჩნდა გარეორსულობა. თქვა და არის ესეთი შემთხვევები. ანუ გარეორსულობის რისკიც იზრდება. იზრდება, ხაი ანუ თქვა როგორც ვიცით არის სქესობრივი გადამდები დაავადებები, ეს იწყებენ ურთიერთობას, როდესაც განკურნებელია მამაკაცი, გოგონა არის ჯანმრთელი, ის ანთებითი პროცესების შედეგად და ინფექციის შედეგად ხდება გადაცემა პარტნიორზე, ანუ მეუღლეზე ამ შემთხვევაში, ან პარტნიორზე და ამ შემთხვევაში, როდესაც თავის დროზე არ არის მკურნალობა, თავის დროზე არ არის ჩატარებული ყველაფერი მკურნალობა, შეიძლება გახდეს ეს მილების, თქვათ, ერთ-ერთი გაუვალების მიზეზი და გარეორსულობის ერთ-ერთი მიზეზი. ანუ გარეორსულობა ნიშნავს, როდესაც ორსულობა არის საშუალოში კი არა, ანუ კვერცხსავალ მილში არ თქვა. ანუ ვინაიდან და რადგან ზიაკეს კვერცხსავალი მილი არის გაუვალი, ანუ ქვემოთ ვეღარ ჩამოდის. ვერ ჩამოდის საშუალოში ზღურში, ანუ ის გამტარი ხაზი, როდესაც განაყოფიერებული კვერცხუჯრედი მა უნდა გამოიაროს სავალი მელი და ჩამოვიდეს და ნიგაცია განიცადოს საშუალოსნოს ხრუში, ანუ მიმაგრდეს საშუალოს და განვითარდეს მას. აი ამ ეს მომენტი უკვე ვეღარ ხდება, იმიტომ რომ ეს ანთებითი კვერცხსავალი მილები საშუალებას არ აძლევენ. აი სოკო მაგალითად არის თუ არა უშვილობის გამომწვევი? არა, იცით რა, სოკო ეს გახლავთ საშუალოს ინფექციებს მიეკუთვნება და ასე რომ გარკვეულწილად სოკო, ტრიხომონიაზი და გარდნელეროზი და ეს ინფექციები არის უფრო საშუალოს ინფექციებს მიეკუთვნება. ჩვენ უფრო ლაპარაკობთ ისეთ ინფექციებზე, როგორც არის სტაფილოკოკურ ინფექციები და სტრეპტოკოკურ ინფექციები და დიახ, აი ეს ინფექციები, რომლებიც გადაინაცვლებს საშუალოსნო ზღრუში და კვერცხსავალი მილების მუცლის ზღრუში, რომელიც იწვევენ გარკვეულ გართულებებს. აი დიახ. კარგით, მოდით ახლა ეს ან და კიდევ მინდა გითხრათ, რომ არსებობს კიდე ესეთი დიახ, არასპეციფიური და სპეციფიური ანთებითი დაავადებები, ესე იგი, როდესაც არაპათოგენური მიკრობი მოხვდება ესეთ გარემოში, სადაც ის უნდა არსებობდეს, ის იწვევს გართულებებს. მაგალითად, შერიხია კოლი რო ავიღოთ, ეს შერიხია კოლი ეს გახლავთ დადებითი. დიახ, ეს არის დადებითი ბაქტერია, რომელიც სტომატოლოგიის ნაწლავში ბუდობს და ჩვენ საწყის მონელებაში გვეხმარება, მაგრამ როდესაც ეს ბაქტერია აღმოჩნდება, თქვა, საშუალში, ასაშუალოსნოს ზღვაში, რა თქმა უნდა, უკვე ხდება პათოგენური, იქ მრავლდება და იწვევს ათასგვარ გართულებას. რომელიც ალბათ ჰიგიენის დაუცველობის გამო შეიძლება მოხდეს და შესაძლებელია ეს არაპათოგენური მიკრობი გახდეს პათოგენური მიკრობი ამ შემთხვევაში. ანუ რომელიც ადამიანის ორგანიზმს ვნებს. ამ შემთხვევაში ვნებს იმ პათოგენური ნიშნავს, ანუ ცოტა ისეთი ეკოლოგიური, ცოტა ტერმინოლოგიაში. Ну, ესე იგი, მაგრამ ეს შერიხია კოლი, ნაწლავის ჩხირი, რომელიც არის ნაწლავში ბუდობს და ჩვენ საწყის მონელებაში გვენელება, ეს არის არაპათოგენური მიკრობი, მაგრამ როდესაც ის მოხვდება ისეთ გარემოში, როგორც არის საშუალოსნოს ღრუში, ასეთ ხოში, რა თქმა უნდა, არის უკვე გამოიწვევს პათოგენის, იწვევს პათოგენი, ანუ
ათებით გართულებებს, ტკივილებს, გამონადენს და აი ამ გართულებებს იწვევდია. ამიტომ საჭირო არის ასეთ შემთხვევაში ანალიზი, საჭიროა შესაბამისი მკურნალობა და ყველა ამ პროცესის აღმოქმნა დროულად, იმიტომ რომ სხვა გართულებები შემდგომ რო არის. აი ეს მოდით ახლა ესე მოვიცით ქალბატონიკა, მაგალითად თუ შეიძლება ჩვენ ახლა გვიკურებს წყვილი, რომელიც არის უშვილო და გავიდა ერთი წელი, ან გავიდა 6 თვე თქვენი უშვილობიდან, როგორ უნდა მოიქცნენ? აი რა არჩევას მისცემთ, თუ კი მათ არ აქვთ გინეკოლოგის კონსულტაცია ამდრომდე გავლილი, როგორ მოიქცნენ, ვის მიდა კითხონ, რა გამოკვლევის ჩატარება იქნება აუცილებელი იმისათვის, რომ მათი ასე თქო თანაცხოვრება დასრულდეს ორსულობით და ყველაზე მთავარი წვლილით. პირველ რიგში, როდესაც მოდიან ექიმთან, ექიმის ვალდებულება არის, რა თქმა უნდა, ყველა ექიმის, რომ ანამნეზი შეგროვდეს ძალიან დაწვრილებით. აი თქვენ თქვენს პაციენტებს რას ეკითხებით? ჩემს პაციენტებს ხშირ შემთხვევაში მოდიან პაციენტები, რომელსაც ძალიან ბევრი კვლევები აქვს ჩატარებული, მე მინდა უკვე ჩატარებული აქვს, ძალიან ბევრი კვლევები აქვს ჩატარებული, მაგრამ ვეუბნები, აი იყავით ერთ დაწესებულებაში, იყავით მეორე დაწესებულებაში, კონკრეტულად დიაგნოზი რა არის? უშვილობის დიაგნოზი, როგორ წესი ხელში არაა. ესე იგი არ უკავიათ ხელში. რატომ არის თქვა უშვილობის მიზეზი? რა არის დიაგნოზი? როგორ წესი ხელში არ უკავია? მე ვიწყებ თავიდან ისევე ქემი, რომელიც ესე იგი თავიდან ისევ ანამნეზის შეგროვებას, რა თქმა უნდა იმ ანალიზების, რაც ხელს აქვს იმ ანალიზების გადამოსვლას და აღმოჩნდება, რომ ან თქვა გოგონას კურნალობე გასულია თქვა ერთი წელი, ორი წელი და არანაირად მამაკაცი არ არის გამოკვლეული. აი მქონია ასეთი შემთხვევები მე. ანუ თქვენ ალბათ პირველ რიგში ორივე პარტნიორს. რა თქმა უნდა პირველი რაც არის, ეს არის, როდესაც შემოდის თუ არ არის მამაკაცის ანალიზი არ არის, ანუ სპერმის ანალიზი არ არის, რა თქმა უნდა ჩვენ ვავალდებულებთ, რომ გაკეთდეს სპერმის ანალიზი. თუ აღმოჩნდება, რომ მამაკაცი არის აბსოლუტურად ჯანმრთელი, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში რა გამოკვლევაზე მიდის პირველ რიგში? ამ შემთხვევაში მამაკაცს უნდა ჩაუტარდეს სპერმის ანალიზი. თუ სპერმის ანალიზში ყველაფერი კარგად არის, მაშინ ამ შემთხვევაში ჩვენ და თუ რამე პრობლემები არის, რა თქმა უნდა ჩვეულებრივად ეხოსკოპიურ კვლევაში კვლევა ინიშნება მამაკაცში და ისევე გამოიკვლება იქ, დათვალიერდება რა თქმა უნდა შარდის ბურთი, გადათონდება სათესლე ჯირკვლები და წინამდებარე ჯირკვალი, ესენი ყველაფერი დათვალიერდება აბსოლუტურად და ისეთივე ჰორმონალური კვლევები ჩატარდება, როგორც თქვა ქალს უტარდება ჩვეულებრივად. აქაც ისევე მონაწილეობს ცენტრალური სისტემა, პროლაქტინი, ფარესებული ჯირკვალი, ყველა თითმაზე და ჯირკვალი, ისეთივე ჰორმონალური კვლევები ჩატარდება, როგორც ქალის შემთხვევაში. და ამ შემთხვევაში ხანდახან თუ არის რამე პრობლემა, ჩვეულებრივად დაინიშნება მას კურნალობა და შეიძლება ყველაფერს ყველაზე ძლიერ დადებითი შედეგი წარმოვიდეს. რაც შეეხება კი ქალის უშვილობის შემთხვევაში ხოლმე, რა თქმა უნდა, უნდა შეგროვდეს ძალიან კარგად ანალიზური მონაცემები. საჭირო არის დადგინდეს, რომ ასაკში დაიწყო მას მენსტრუალური ციკლი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ზოგჯერ ქალს ეწყება დაგვიანებითი მენსტრუალური ციკლი, თქვა თესვეთი ჩვენი დიდი დაგვევაში შედის. დიახ, 16-17 წლის ასაკში მენსტრუალური ციკლი არ უნდა დაიწყოს. გარდა ამისა, ჩვენ უნდა დავადგინოთ მას ციკლი. ხანდახან არის გოგონები მოდიან და ამბობენ, მე მაქვს სამ თვეში ერთხელ მენსტრუალური ციკლი. ზოგჯერ გეტყვის, რომ თქვათ, დიახ, დარღვევებით არის. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უნდა ჩატარდეს ისევ ეხოსკოპიური კვლევა, უნდა ჩატარდეს მენსტრუალური ციკლი და ყოველთვის ვიბარებთ ასეთ პაციენტებს მე-6, მე-7, მე-8 დღეს, რომ უფრო ნათელი არის ამ მოსკომის სურათი. აუცილებლად უნდა დადგინდეს და ტარდება ხოლმე ეხოსკოპიური მონიტორინგი 1 თვის განმავლობაში, რომ დადგინდეს, როგორ ხდება ფოლიკულის მომწიფება, როგორ ვითარდება ეს ფოლიკული და როდის ხდება ოვულაცია. ოვულაცია, ანუ როდესაც რო განმარტოთ, რას ნიშნავს ოვულაცია? არის ფოლიკულის, ესე იგი, ამ შემთხვევაში ხდება, ესე იგი, წიფე კვერცხუჯედის გაწყობა და კვერცხუჯედის გადმოტყვა. როდესაც მოხდება მილში უკვე. არა, ეს მუცლის ზღურში ხდება ეს გადმოტყვა და ამ შემთხვევაში ის 2 დღის განმავლობაში სიცოცხლის უნარიანი არის, ასე და მე შემოდის მილში? თუ განაყოფიერდება, ამ შემთხვევაში შემოდის მილში. თუ განაყოფიერდება, თუ არა და თუ არ განაყოფიერდება, იქვე ახდენს ორგანიზმი მას გაწოლს, ასე რომ გაიწოვება და გაიწოვება. ხო და ისეთ რა არის საყურადღებო, ეს ძალიან წვრილმანი და ძალიან ისეთი საკითხი არის, ყველაფერს ჩვენ ახლა ვერ ჩავეტებით ამერ გადაცემა რაღაცა დონეზე, მაინც მექანიზმი როგორია? მექანიზმი, რა თქმა უნდა, იციან ძალიან კარგად, გათვისნობიერებულები არიან, კომპიუტერშიც ნახულობენ, ფეისბუქზე შედიან, ყველაფერს ნახულობენ. ცოდნის დონე ამაღლდა ხო? ცოდნის დონე პაციენტების ამაღლდა, მაგრამ შეკითხვები, რომელიც თქვენ მე გამაცანე,
ერთმანეთ წინასწარ. მე ვიტყოდი რომ ამ პაციენტებს უნდათ ექიმისგან უფრო მეტად რჩევა და რიგებების მიღება, იმიტომ რომ მათ სამედიცინო განათლება არ აქვთ და მიღებული ინფორმაციას ისინი ვერ ღებულობენ ან კიდევ უამრავი კიდე შეკითხვა ებადებათ ამასთან დაკავშირებით. დიახ, აი ამ ანუ ეხოსკოპიური კვლევა ჩვენ გვეხმარება რომ ჩავატაროთ მონიტორი. ანუ ეხოსკოპიური კვლევა ისეთაა. დიახ, ადრე მაგალითად ეს ამ ეხოსკოპიური კვლევის ნაცვლად ტარდებოდა ხოლმე ესეთი ბაზალური ტემპერატურის განსაზღვრა, რომელიც სწორნაცვლავში იზომებოდა, ტემპერატურა იზომებოდა ხოლმე და ამის საშუალებით ჩვენ ვადგენით რა მომენტში ხდებოდა ოვულაცია. მე მინდა საინტერესო თემატიკა ესეც, ეს არის როდესაც ხდება მაგალითად თერმომეტრის განზომვა სწორნაცვლავში ყოველდღიურად ერთად იგივე დროს ერთად იგივე თერმომეტრით ერთად იგივე დროს საწოლიდან ადგომის გარეშე და დიახ აი და ეს ტემპერატურები ჩამოწერილი ქონდათ ხოლმე პაციენტებს, როდესაც არ იყო ეს ეხოსკოპიური კვლევა, მე მინდა გითხრათ. თუმცა მე როგორც ვთვლი ეს ეხოსკოპიური კვლევასთან ერთად ამასაც აკეთებენ. დააკეთებენ, იმიტომ რომ შეისწავლონ უფრო კიდევ ზუსტად როდის ხდება ეს ოვულაცია. ოვულაციის დროს ტემპერატურა ძალიან ვარდება, მინდა გითხრათ, ქვემოთ ჩამოვარდება და შემდგომ მაგალითად აი მაგალითად 37-ამდე როავა ტემპერატურა ჩამოვარდება 36-მდე და შემდეგ ისევ ავა 20. აი ეს მიუთითებს რომ ეს ოვულაცია მოხდა. ანუ ქარშტა ფოლიკული და გადმოვარდა კვერცხუჯედი მუცლის ბოში. იცით რა შეიძლება საქმე. აი ეს ხშირ შემთხვევაში ხომ უშვილობის ერთ-ერთი მიზეზია ანოვულატორული მენსტრუალური ციკლი, როდესაც არ ხდება ოვულაცია. მე ყავდა ესეთი პაციენტები, ბევრი, ძალიან ბევრი რამე არის ამის მიზეზი, თუნდაც რადებითი დაავადებები, შეხორცებითი პროცესი მუცლის ბოში, გადატანილი ოპერაციები, მუცლის ბოში ჩატარებული ოპერაციები, რომელიც შეხორცებით პროცესებს იწვევს, მე მინდა გითხრათ, ეს არის ჰორმონალური ხასიათის დარღვევები, ანდროგენული ხასიათის საკვერცხები, რომელიც წლების განმავლობაში და ანდროგენული ხასიათის საკვერცხე რა არის? ეს ჩვენი ტერმინოლოგია, როდესაც არის დიახ, დიდი რაოდენობით არის ანდროგენები გადმოტყოცნილი ქალის ორგანიზმში და იწვევს მამაკაცური დიახ, მამაკაცური ჰორმონები არის, რომლებიც იწვევენ ამ დარღვევებს, როდესაც ჭარბი ქალის ორგანიზმში არსებობს როგორც ესტროგენები, ისე ანდროგენები, მაგრამ ანდროგენები მამაკაცური, მაგრამ ესენი არის უნდა ათანაბრებდნენ ერთმანეთს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არის ისეთი დარღვევები, როდესაც ჭარბი რაოდენობით გადმოიტყოცნება ანდროგენები, რომლებიც აფიკოლებენ ამ ოვულაციების პროცესს. ანუ ქალის ფუნქციები შესრულება. დიახ, ანუ ეს ფოლიკულის ეს ეს ამის გარკვევა ცოტა რთულია, ეს ტერმინოლოგია ჩვენი არის სამედიცინო ტერმინოლოგია და ცოტა რთულია ამის გაგება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პაციენტისთვის შეგვიძლია რომ მაინც აღწოთ და მივაწოდოთ რომ ხშირად არის ხოლმე ეს ჰორმონალური ხასიათის დარღვევები. ელემენტარულად ხანდახან არის ხოლმე ფარისებული ჯირკვლის პათოლოგია, როდესაც გაზრდილი არის მაგათად ან შპირიქით შემცირებულია ფარისებული ჯირკვლის ფუნქციები. ასეთ შემთხვევაში მოქმედებს საკვერცხეებზე, ოვულაციებზე, მოქმედებს სწორ მენსტრუალურ ციკლის ჩამოყალიბებაზე და ესეც ერთ-ერთი მიზეზი ხდება. ცენტრონესული ნერვული სისტემის პათოლოგიები, რომლებიც არის შიდა ქალის წნევა, გადატანილი ინფექციური დაავადებები, თქვათ ინფექციური დაავადებები, ეს ფაქტორები რასაც არა, ბავშვობის ასაკში გადატანილი მაგათად მენინგიტი, ასეთი დაავადებები, რომლებიც აქვთ ხოლმე ბავშვობის ასაკში გადატანილი, აი თქვათ 1 წლის ასაკამდე გადატანილი მენინგიტი, პოლიომიელიტი, ასეთი დაავადებები, ხო ჩვენ ვიკვლევთ ხოლმე და ამაში მეკითხებით, ხო ასეთი დაავადებები, რომელიც არის გადატანილი აქვთ მას ამ 1 წლის ასაკამდე, ხშირ შემთხვევაში შემდეგ აი იწვევს, შემდგომში იწვევს ამ გართულებებს. ძალიან საინტერესოა ეს თემა, საერთოდ უშვილობის თემა. ხშირი არის დიეტები, მაგალითად აი მოგახსენეთ, რომ აი ეს მენსტრუალური ციკლის დარღვევების მიზეზი არის განუწყვეტელი დიეტა. როდესაც წონის დაკლება, ნუ ძალიან მოწადინებულია ქალბატონი, რომ ძალიან კარგად გამოიყურებოდეს. ხშირ შემთხვევაში ერთ-ერთი მიზეზია ანოვულატორული, დიახ, ანოვულატორული მენსტრუალური ციკლის ერთ-ერთი ხალხის მიზეზი. შეიძლება უშვილობის გამომწვევი. დიახ, რა თქმა უნდა, აი აი მოდით ამ თემაზე შევჩერდეთ. მოწესრიგებაც. ამ თემაზე შევჩერდეთ. აი ძალიან დარწმუნებული ვარ, გაინტერესებთ ეს თემა, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის, ასევე ჩემს გარშემო მყოფი ბევრი ქალბატონისთვის ძალიან აქტუალურია დიეტის თემა. რატომ დიეტა, რა თქმა უნდა, იცით რა შეიძლება, აი გარი ქალბატონები, რომელსაც პირველი ორსულობა შედგა, ნაყოფი ბავშვი წყავთ რაღაც და შემდეგ აღმოჩნდება, რომ აი მეორე ორსულობა უნდა და ვერ არჩევია. ნუ რა თქმა უნდა, ხა სულ მარტო ხა მასე ვერ ვილაპარაკებ, რომ ამის მიზეზი. აი თუ დიეტა რატო შეიძლება იყოს გამომწვევი უშვილობა? იმიტომ რომ ნივთიერებათა ცვლის დარღვევას იწვევს გარკვეულწილად და ნივთიერებათა ცვლის დარღვევა გახლავთ, ეს არის რომ ჰორმონალური პროცესების დარღვევა. ან თავისთავად რაღაც დომინოს პრინციპით. მე მინდა ვიხსენოთ ყველა ეს ცილები ცხიმ
ნიტროგენები, ნახშირწყლები, ეს პროდუქტები, ვიტამინები, აუცილებლად ყველა ეს ელემენტი მონაწილეობს ყველა ქვედონეზე, რომელიც ესე იგი ყველა პროცესში მონაწილეობს, ჰორმონალურ პროცესებში კიდე ცხიმები აუცილებელ საწყის ელემენტებს წარმოადგენენ და როდესაც ამას ვერ რეგულირებენ, მოდის მენსტრუაციული ციკლის დაღუპვები. აი მე მინახი ასეთი შემთხვევები და მქონია ასეთი შემთხვევები, მაგათაც რაღაცა ძირითადად უფრო ხშირად რა შემთხვევები აქვს თქვენ, აი თქვენს პრაქტიკაში? მქონია ესეთი შემთხვევა, როდესაც მოუყვნენ 14 წლის ბავშვი, რომელმაც დაკარგა მენსტრუაციული ციკლი. მიზეზი იყო დიეტა. დიახ, აი ერთ-ერთი მიზეზი იყო დიეტა. უშვილობას რაც შეეხება, იქ უფრო ხშირად რა მიზეზია, როდესაც ხალხი. ახლა მე მაგათაც პაციენტები თუ მიყურებენ, ალბათ ხვდებიან, რომ მე მაქვს მე შემთხვევები, ძალიან ბევრი შემთხვევები მაქვს, ახლა გვარდასახელებს პაციენტებსაც, რა თქმა უნდა, ვერ დავასახელებ. მე ოპერაციული ჩარევებიც გამიკეთებია, როდესაც არის პირველადი პოლიკისტოზი, მეორადი ეს საკვაცხეების ესე დიპტომარობა, რომელიც საკვაცხეების პათოლოგია გამოწვეული ექსტრაგენიტალური პათოლოგიებით. ეს არის თქვა ნიუტერებათა სმის დარღვევით გამოწვეული. ოპერამბრო დიახ, აი ეს საკვაცხეების გამოწვეული. და მე ძალიან ხშირი საკვაცხეების გამოწვეული. დღეს მაგალითად მინდა გითხრათ, რომ აი ეს ანოვულაციური მენსტრუალური ციკლით გამოწვეული ეს პოლიკისტოზური საკვაცხეები დღეს მაგალითად ლაპარასკოპიული მეთოდი შემოვიდა უკვე დღეს და ამ ლაპარასკოპიული მეთოდით ხდება ამ საკვარცხეების დრივლინგი. ესე იგი ეს გახლავთ, როდესაც ხდება ხელოვნურად ამ საკვარცხეების ანუ გარსის გათხელება, რომ შემდგომში მოხდეს ოვულაცია. ანუ მოდით ერთი წუთით მოდით ცოტა რთული თემა, ანუ მე როგორც გავიგე, როდესაც მამაკაცური ჰორმონები მეტია ხალის საკვარცხეში, საკვარცხის კედლები, რომელიც აქვს ძალიან ხელი, რომელსაც უნდა გადმოსტორცნოს ეს ტვინოვანი ქსოვილის შენების და პროდუქტების არის ფოლიკული სკელდება და აქედან გამომდინარე ვერ ხდება ფოლიკულის გადმოსხორცნა, მუცლის ღრუში, და მინდა გითხრათ, რომ ეს ერთ-ერთი რომ და ანდროგენები სადაც არის, ანუ იმას აჭრით? არა, ეს არის უბრალოდ, ეს არის რომ საკვარცხის კედლის გათხელება ხდება ამ ლაპარასკოპიული მეთოდი შემოვიდა, დიახ, და ამ ხერხებს მე დიახ და ეს როცა გათხელებული და ეს შირია, მე როგორც ძალიან შირია და ძალიან მომრავლებული, მე მინდა გითხრათ. ძალიან. რატო მამაკაცური ჰორმონები რატო არის ეს მომრავლება? ნუ მარტო მამაკაცური ჰორმონები არ იწევს ამას. ამას იწევს ყველა პათოლოგიასაც წლების განმავლობაში აღარ ხდება ოვულაცია და დარღვევები არის. მეტყოვთიგზე უკვე აღარ უკვე იკეთებს სქელ შრეს საკვარცხე და აღარ ხდება ოვულაცია. კათოლიკა შეიძლება და შეიძლება ჩარევები გააკეთო 1000 მკურნალობა, მაგრამ შედეგი არ აქვს. ამიტომაც ცხოვრებამ თქვა რაღაცა არასწორი ცხოვრების წესმა, ზოგადად ასეთ მომდგომარეობამ ქვეყანაში ყველა პრობლემა გამოიწვია, ეს ყველაფერი რასაც აისახება, როგორც ჯანმრთელობაზეა ეს ნერვიულობა, სტრესი ხო აისახება? პირდაპირ პროპორციულ დამოკიდებულებაშია, მინდა გითხრათ, ეს აისახება როგორც ადამიანის მთლიანად ზოგადად ჯანმრთელობაზე და მე აქედან გამომდინარე გამოდის ეს უშვილობის მიზეზები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უკაცრავად ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებ, ჩვენი გადაცემის დრო იწურება, ამიტომ მოდით ნაწილი მაინც კითხვებისა, რომ არ დაგვშეს პასუხი გაუცემელი, დავიწყოთ უკვე შეკითხვების პასუხის გაცემა. ქალბატონო ლიკა, ორი წელია რაც გათხოვილი ვარ და არც ერთხელ არ დავრჩენილო ორსულად. მაინტერესებს როგორ უნდა გამოვთვალო ციკლის დღეები, როცა უფრო ადვილია დარჩენა, როგორ შეიძლება მოვიქცე სახლის პირობებში ფეხმძიმედ რომ დავრჩე? ანუ ეს ქალბატონი ალბათ გულისხმობს ანუ ამ ოვულაციის პერიოდში. იცით რა შეასაგმა? დიახ, აი სწორედ ამ თემაზე ვლაპარაკობთ ახლა ამ წუთში ჩვენ. ანუ ორი წელი რაც ორი წელი საკმაოდ დიდი დროა. ორი წელი, იცით, როდესაც უკვე ორსულობა არ შედგება. დიახ. მე ვფიქრობ, რომ ხა მარტო ოვულაციის ოვულაციის დღეების გამოთვლა ალბათ არ იქნება. მე ვფიქრობ, ეს ქალბატონი ცოტა გათვითცნობიერებულია ამ საქმეში და ალბათ იცის და ოვულაციების დღეები, საერთოდ თუ მენსტრუაცია ნორმალური აქვს ქალბატონს და თვეში ერთხელ აქვს 20-30 დღიანი, ოვულაციების დღეები არის მე ასა ციკლის მეათე დღიდან მე-15 დღემდე. თქვა 5 დღე არის ოვულაციების დღეები. მოგვიანებით ოვულაციები შეიძლება მე-16-17 დღეზე მოხდეს. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ეს ასე თემა, ასეთი მარტივი თემა არ არის. მითუმეტეს თუ ორი წელი უშილობა არის, აქ პირველ რიგში უკვე საკითხი ისმება, რომ აუცილებლად მამაკაცის ანალიზი უნდა გაკეთდეს და პარალელურ რეჟიმში ქალზეც უნდა ჩატარდეს. ანუ თქვენ აუცილებელია, რომ მიბრძანდეთ სპეციალისტთან და მეუღლესთან ერთად გააკეთოთ
საჭირო გამოკვლევები, რადგანაც 2 წელი არის საკმაოდ დიდი დრო. 2 წელი წადი არის ის დრო, როდესაც ერთხელ მაინც აი თამამაჩი, არა, უშვილობის მიზეზი შეიძლება ქალბატონი, დიაგნოზი კი, მაგრამ ქალბატონი შეიძლება მამაკაცის უშვილობა არც იყოს. მაინტერესებს ტესაში როგორი კურნება კაცებში? ტესაში ეს არის ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონი, ხო? და თუ არის შესაძლებელი ეს ჰორმონი მამაკაცებში ხელს უშლიდეს ქალის დაურსულებას, წინასწარ დიდი მადლობა. დიახ, ამ თემაზე ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ. ანუ ჩვენ ვისაუბრეთ ქალზე, მამაკაცებში შეიძლება. აი ამ ჩვენ ხო ვილაპარაკეთ, რომ იმის ნაცვლად, რომ ჩვეულებრივად მამაკაცებში ასევე ჰორმონალური კვლევები ტარდება. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ექიმები, გინეკოლოგები თუ რეპროდუქტოლოგიური რეპროდუქციის ცენტრის ექიმები, რა თქმა უნდა, ამ დროს თავენ ენდოკრინოლოგებს. დიახ, იმიტომ რომ ეს არის მათი საქმე, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ხომ რადგანაც მოდის უშვილობა, თქვა არის 1 წელი, 2 წელი და არის მამაკაცის პრობლემები და სპერმატოგენეზის პროცესები დარღვეული არის, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უკვე ვიღებთ ამ ანალიზებს FT4, TSH-ში, პროლაქტინი მამაკაცებში და ასევე და რა თქმა უნდა, მიღებული პასუხი და გამომდინარე თუ არის რაღაცა ესეთი ცვლილებები, რა თქმა უნდა, ენდოკრინოლოგის მეთვალყურების ქვეშ უკვე იგი. დიახ, ანუ უნალობა, დიახ, და შეიძლება, და ამიტომ თქვენ მომე უბრალოდ მიხედოს ამ პრობლემის გადაწყვეტას. მაინტერესებს ვირუსები და საშო სანთებითი პროცესი ხელს უშლის თუ არა დაურსულებას. ჰერპეს და ციტომეგალოვირუსი მაქვს მომატებული 3-ით, წინასწარ დიდ მადლობას გიხდით. ჩვენ ნაწილობრივ ამ შეკითხვაზე გავეცით უკვე პასუხს და კონკრეტულად უპასუხოთ. ინფექციური დაავადებები, როგორც უკვე კი გავიმეორე, წარმოადგენს ერთ-ერთ ხელშემშლელ პირობას, და წარმოადგენს უშვილობის ერთ-ერთ მიზეზს. იმიტომ რომ თუ კარგად არ არის ნამკურნალები, თუ არ არის სპეციალისტის მიერ ნამკურნალები, თუ არ არის განკურნება ბოლომდე დასრულებული, მიზეზი უკვე მოგახსენოთ, შეიძლება აღმოჩნდეთ კარგად. ანუ ჰერპესი და ციტომეგალოვირუსი. ჰერპესი და ციტომეგალოვირუსი, დიახ, დღეს უკვე ხო გითხარით უკვე, რომ თითქოს ითვლება, დიახ, იმიტომ რომ ხო თუ ძალიან ტიტრი მომატებული არის ამ ვირუსების, რა თქმა უნდა არის ხელშეშლელი ფაქტორი. ანუ სამი მომატება რას ნიშნავს? ბევრია. იცით რა არის, ეხლა ცოტა ეს ერთეულებს გააჩნია, რომელი ერთეულებში გვეუბნება, მაგრამ მომატება ნიშნავს იმას, რომ საერთოდ როიცოდეთ ციტომეგალოვირუსი და აი ეს ჰერპეს ვირუსი, ქლამიდიოზი, ტოქსოპლაზმოზი, ეს ვირუსები, რომლებიც არის, მე მინდა გითხრათ, რომ ქალის ორგანიზმში შეიძლება ესენი არსებობდნენ, მაგრამ თუ არის გამწვავების პერიოდები, მისი გამწვავებული მდგომარეობა, დიახ, ასეთ შემთხვევაში ის ნამდვილად უშლის ორსულობის განვითარებას, ჩასახვას და განაყოფიერებას და განვითარებას. თუ არის რემისიული პერიოდი, ის ორგანიზმში არსებობს ეს ანტისხეულები, მისი ტიტრი არის დაბალი და არავითარ შემთხვევაში ორსულობას არ უშლის. გააჩნია რა მდგომარეობაში და რა პერიოდში არის ეს ამბავი. ქალბატონო ლიკა, ვარ 5 წლის გათხოვილი, შვილი არ მყავს, ვიმკურნალე, მაგრამ არანაირი შედეგი არ მაქვს. წონაშიც მოვიმატე, 3 თვეა რაც აღარ მაქვს ციკლი. მირჩიეთ გავიკეთო ნემსი, ალოე და ფიფსი ერთად? თქვენ რას მირჩევთ? ამირჩიეს, ანუ სხვა ექიმმა უჩია. ეცით რა, დღევანდელ მასში ალოე და ფიფსი საერთოდ ამოღებული არის. ეს რას ნიშნავს? და მე ალოე რას უნალობდნენ? ალოე და ფიფსი ადრე ანთებითი დაავადებების დროს ინიშნებოდა ეს. ალოე და ფიფსი. ეს არის, მინდა გითხრათ, სტიმულატორებში გადის დღევანდელ სამედიცინო ლიტერატურაში, მაგრამ ისინი არაფერს არ აკეთებენ და არც არაფერს არ აფუჭებენ, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ თუ მიდრეკილება ხავს, ვთქვათ, პრინციპში ამოღებული ეს მედიკამენტები ხმარებდნენ. ამ თქვენ ვერ ურჩევთ. არა, ამ მედიკამენტების გაკეთებას, რა თქმა უნდა, არც ურჩევდა. თუ 5 წლის უშვილობა და თან 3 თვეა მენსტრუაციული ციკლი არ მოდის, იქნებ ტესტი გავიკეთოთ, შეიძლება ორსულად არის. და წონაშიც მოიმატა. მაგრამ 5 წლის უშვილობა თუ არის, ალბათ უკვე გაიკეთებდა ეს. გაიკეთებდა ალბათ ეს. მე ისე ვფიქრობ, რომ აქ არ იყოს სხვა მეორადი ჰორმონალური ხასიათის დარღვევა, რომელიც აი წონაშიც მოიმატე იძახის, ხომ, პაციენტი? წონაში მოიმატე. წონაში მომატება სხვადასხვაშორის ეს ცოტა არ იყოს ნივთიერებადაცვლის დარღვევაზე მიგვითითებს. სხვადასხვაშორის ასეთ შემთხვევაში ხომ როდესაც მოდის ასეთი პაციენტი, რომელსაც აქვს წონის დარღვევა, ნივთიერებადაცვლის დარღვევა, აუცილებლად ენდოკრინოლოგს ვაყენებთ საქმის კურსში, აუცილებლად ხდება გლუკოზის დონის განსაზღვრა, არ იყოს მეორადი ტიპის დიაბეტი, აქ შეიძლება ინსულინ დამოუკიდებელი დიაბეტი შეიძლება იყოს ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი მიზეზი კიდევ ერთხელ უშვილობის. ჩვენ რატომღაც სულ აქცენტირება გვაქვს გადატანილი ამ ინფექციურ დაავადებებზე და მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს დიაბეტი, აი ერთ-ერთი, აი ძალიან კარგი შეკითხვა და სამ გალბატონმა, არსებობს შაქრიანი დიაბეტი და უშაქრო დიაბეტი, ხა ეთქოს ანუ ენაზე, პაციენტების ენაზე რომ ვილაპარაკოთ, მიზეზი
არის, რა თქმა უნდა, უშვილობის. როგორ არის? ისინი დარგოებს იწვევენ, ოვულაციები არ ხდება და ასეთ შემთხვევაში არც განაყოფიერება არ ხდება. წონაში მომატებასაც ბრძანებს ეს ქალბატონი, არ იყოს აქ მეორადი ტიპის დიაბეტი, რომელიც მეორე გარკვეულწილად იწვევს ხოლმე ნიტრებას და ცილის დარღვევას და საკვეს ესე გრძელდება ანოვულატორული ნეტრული ციკლი, რომელიც გარკვეულწილად მერე შვილებს იწვევს საკვეცხებში. ამიტომ არ უნდა დაპაროს ფარხმალი, მე ესე ვფიქრობ და დროულად უნდა მოვიდეს ეკინთან. ძალიან დიდი მადლობა გავაგზავნოთ შეკითხვის პასუხის გაცემა. მოგესალმებით, მაინტერესებს რა არის ხელოვნური განაყოფიერება და თქვენთან არის თუ არა ეს პროცედურა და რა ჯდება? დიახ, როდესაც ანუ ხელოვნური განაყოფიერების ახსნა აინტერესებს ამ ადამიანს. დიახ, ხელოვნური განაყოფიერება. ხელოვნური განაყოფიერება მე მყოლია პაციენტები, რომელიც ჩემთან მოსვლენ, ჩამიტარებია ყველანაირი კვლევა და ბოლოს მითქვია, რომ აუცილებელია თუ თქვენ გინდათ ნაშვილი, უნდა წახვიდეთ ინ ვიტრო განაყოფიერებაზე, ანუ ხელოვნურ განაყოფიერებაზე. ეს არის იმ შემთხვევაში, როდესაც ჯანმრთელია ქალბატონი, მაგრამ მამაკაცსა სერიოზული პრობლემები. ასეთ შემთხვევაში, როდესაც არის დაბალი სპერმატოზოიდების ტიტრი და ასეთ შემთხვევაში, როდესაც აუცილებელი არის ამ მანიპულაციებისთვის ჩასატარებად აპარატურა საჭირო, საჭირო არის შესაბამისი კვლევები და ასეთ შემთხვევაში რეპროდუქტოლოგიურ ცენტრებში ვაგზავნით ხოლმე ასეთ. ანუ თქვენთან ხდება თუ არა? ჩვენთან არა, ხელოვნური განაყოფიერება ჩვენს კლინიკაში არა. ანუ არსებობს სპეციალური ცენტრები, სადაც სპეციალური რეპროდუქტოლოგიური ცენტრი. ძირითადად მამაკაცის პრობლემების გამო მიდის ქალი ხელოვნურ განაყოფიერებამდე? მასაც შეიძლება ქონდეს პრობლემა. დიახ, დიახ, მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ხდება ხოლმე აი ესეთი შემთხვევები, როდესაც არის ყველანაირ კვლევებს ატარებ, ხდება ფოლიკულის მომწიფება, ხშირ შემთხვევაში ხდება, რომ ფოლიკული უნდა ვთქვათ ოვულაცია, ანუ ფოლიკულის მომწიფება, ანუ შინ კვეთხუჟედის და ყველაზე არის 22-დან 23 მმ-მდე, როდესაც ხდება, ხშირად არის ხოლმე, რომ ხდება 16-ზე 18 მმ-ზე ეს ფოლიკული და ვერ აღწევს დასტულ ასაკს. ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ჭირდება მას წახმარება და მიყვანა თქვა ბოლომდე და ხშირ შემთხვევაში არა მარტო მამაკაც, არამედ ქალსაც შეიძლება დახმარება გაუწიონ, რომ მომწიფების ადამიანზე მიიყვანონ ეს ფოლიკული, იმიტომ რომ ხანდახან არის ქალბატონები მომძანდებიან და ამბობენ, რომ აი ეს პრობლემა გვაქვს, ფოლიკული ადრეს კდება და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ მომწიფებელი ფოლიკული განაყოფიერების შედარიანი არ არის. ასეთ შემთხვევაში ისევ რეპროდუქტოლოგიურ ცენტრში ვაგზავნოთ. თვითონ ხელოვნური განაყოფიერების თვითონ პროცესი, ალბათ ეს არის, რომ ხელოვნურად იღებენ კვერცხუჯრედსაც სპერმატოზოიდებს, ხდება განაყოფიერება და ფინჯი, არა, ფინჯაზე ხდება განაყოფიერება და შემდეგ ხდება საშუალო ზღვაში მისი შეტანა. ეს თუმცა მე როგორც ერთი ან ორი ან სამი ნაყოფის, იმიტომ რომ რომელიღაცა შეიძლება ვეძებ. ძალიან გახშირდა მე როგორც ვიცი ასეთი ორსულები, როდესაც ქალბატონი ვერჩება ორსულად ბუნებრივი გზებით და საჭირო ხდება ხელოვნური განაყოფიერება. იცით რა, მე აი ხოლმე მისმენს ალბათ ახალგაზრდები და მისმენენ თაობა. მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს ამის მიზეზი არის ის, რომ არ იყო სამედიცინო განათლება და არ ხდებოდა ახალგაზრდების განათლება იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობს ეს ქესობრივი გადამდები დაავადებები და იმდენად არის მოჭარბებული ეს, რომ ამდენმა დაავადებების გადატანა მამაკაცებში გამოიწვია მათი უშვილობა. აუცილებელი არის, რომ მიიღონ ეს განათლება მათ ახალგაზრდებმა 17, 18, 19, 20, მე მინახია 20 წლის ბიჭი, რომელიც უკვე უშვილო, დიახ, და მისთვის ეს ტრაგედია არის, წარმოიდგინეთ. ამიტომ საჭირო არის, რომ არის თავდაცვითი კონტაქტები. აი პირველი რასაც მე ვიცახი, ეს არის თავდაცვითი კონტაქტები. და ძალიან საინტერესოა 16, 17, 18 წლის ასაკის ბიჭებზე მათ ლაპარაკი. ჩვენ შემდგომი გადაცემები. ამ შემდეგი, დიახ, აი მინდა ახლა, აი ხაც ახლავეც მინდა უთხრა მათ ახლა, რომ შემდეგ თქვა გადაცემა. არა, შემდეგ გადაცემა. ინფექციური დაავადებების შემდგომ მე ხდებიან ისინი უშვილო მამაკაცები. დიახ, შემდგომ გადაცემაში ჩვენ ძალიან ბევრი შეკითხვა შემოგვივიდა, ალბათ შემდგომი გადაცემა ისე უშვილობის თემით გაგრძელდება ქალბატონლიკა. მარა ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. ვფიქრობ, რომ ძალიან ამომწურავი პასუხები იყო თქვენი მხრიდან დასმულ შეკითხვებზე. ძალიან დიდი მადლობა თქვენ აქტიურობისთვის. ასევე კიდევ გამოგიგზავნით შეკითხვები აქტიურად, ხოლო მათვის შეკითხვებზეც პასუხი ვერ გავეცით დღეისათვის, მოდი შემოვხვდით. და ჩვენ დავაზოგოთ, ჩვენ მაინც გავეცით ამ ჩვენი თემატიკიდან გამომდინარე. თუმცა გავაგზავნებთ თქვენ შეკითხვებს, არც ერთი შეკითხვა პასუხი გაუცემელი არ დარჩება, გავაგზავნებთ შემდგომ გადაცემაში ამ თემას. ახლა კი მინდა დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით, ველოდებით თქვენგან შეკითხვებს და ვფიქრობთ, რომ ჩვენი გადაცემები, ჩვენი გადაცემათა ციკლი მხოლოდ ქალებისთვის, იქნება თქვენთვის ძალიან სასარგებლო. კარგად ჩანდებოდეთ.